ქუთაისში პარლამენტის წინ იპოთეკით დაზარალებულმა მოქალაქეებმა მორიგი საპროტესტო აქცია მოაწყვეს. იპოთეკით დაზარალებულები მთავრობას დაბალ პროცენტიან და გრძელვადიანი სესხების გაცემის მოთხოვნით მიმართავენ. აქციის მონაწილეთა განმარტებით, თუ კი მთავრობის შუამდგომლობით მათ დაბალ პროცენტიანი და გრძელვადიანი სესხები მიეცემათ, საკუთარ ქონებას აღარ დაკარგავენ. Ჩავატარეთ ჰიპოთეკით დაზარალებულთა აქცია, რომელიც ვითხოვთ დახმარებას მთავრობისგან დაბალ პროცენტიან სესხებს და გრძელვადიანს, რომ ჩვენი სახლები გამოვისყიდოთ, ჩვენ ბინებში შევიდეთ და სახელმწიფოსაც პირნათლად გადაუხადოთ ის თანხა, რომელსაც ჩვენ ის მოგვცემს. ამიტომ გეუბნები, თუ იმასმა დაიწყეს. აქციის მონაწილეებს პარლამენტარი რომან გოცირიძე შეხვდა, იგი დაზარალებულებს მოგვიანებით შეხვედრაზე შეუთანხმდა. Პირველ რიგში მთავრობამ უნდა იფიქროს, თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემის დაძლევას. არ არის, რა თქმა უნდა, მარტივი და ადვილი არ არის, მაგრამ არც ის არის სწორი, რომ საერთოდ ზურგი აქციონ და არ მოусმინონ მათ. თქვენ ხუთი წელი უკვე ადამიანებს თვალყურს არ არის რეაგირება ხელისუფლებისგან და ხო, არ არის, ესე იგი რაღაც იმიტომაც არის, ნახოთ სახელმწიფოებისგან რეაგირება არ არის, მაშინ იძულებული არიან, რომ ასე აჩვენონ თავი. გავიგეთ პრობლემა, ვიცით ეს ისედაც, მაგრამ ნუ შევეცდებით, რაც შეგვიძლია.